კახეთის გუბერნატორი პანკისის ხეობაში უხუცეს და საბჭოს წევრებსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრა დუისის საზოგადოებრივი ცენტრის შენობაში დახურულ რეჟიმში მიმდინარეობს. განხილვის მთავარი თემაა პანკისში 26 დეკემბერს ჩატარებული სპეცოპერაცია და აჰმედ ჩატაევის ჯგუფთან შესაძლო კავშირის ბრალდებით დაკავებული პირები. ხეობის უხუცესებმა სპეციალური მიმართვა შეიმუშავეს, სადაც ისინი დაკავებულ ახალგაზრდებთან მიმართებაში სუსუ დანაშაულობის პრეზუმციის დარღვევაში ადანაშაულებენ და ხელისუფლებას ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. ბანკისელი უხუცესების სპეცოპერაციის შესახებ პასუხებს ძალოვანი უწყებების განითხოვენ. ისინი გამოძიებას უნდობლობას უცხადებენ და საქმეში არსებული მტკიცებულებების გაცნობას მოითხოვენ. ამას გარდა უხუცესთა საბჭოს წევრმა ელიზბარ მარგოშვილმა მის მიერ რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადება უარყო. ის ამჯერად უკვე დაკავებულების ტერორიზმთან კავშირს უარყოფს. ეს არის შემთხვევით წარმოსული სიტყვა. შემთხვევითი სიტყვა. აი მინდოდა რაღაც შელამაზებული ყოფდა მეთქვა ეს სიტყვა, მაგრამ აი ძალიან ცუდად გამომივიდა. არ ყოფილა არც სუსის ხელოვნების შემხედრი და რაც არ არის. ეს იყო ხალხთან გადმოცემული აზრი.